Սլիերի կարիշ խալից ու իմադա սետղա էրդրդրով ուլած, կանխեց մզգավսի ստիկի առախսոս, ոզդահատան դե սոպոսի մոսալույս թիտքմիս 100% է գանադգուրեբուլի, ստիկի ագամթենի իսոս դայիտղությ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  Մոգալակշի ուրիս ծղիստա սանտլեպիս դեպիցիտիա։ Կանադգուրեբուլիա ինպրաստրոգտուրած սացխրովոլ սախրեպս գադախտելիա ծախուրավետի։ Ստիկի շետեգա դազարարեբուլիկ ախետիս ոտխ ռայոնս էլեկտրոներգիա գազի դա սասմալից ալի ամդրոմ դի արմիեց ոտեպա։ Ադգիլոպրիովիս կանցխադաբի ձրատկան խողոտ շեշիս տոնեևի մուշավուս մոսախլովիս պուրիս գարեշի դարճանի Ստիկի շետիկա դա թեղլոբիտ ադամիանմը սխոտես խոսախիս պիզիկ ուրի դազիան է բամիիղո։ Կանսեկուտրապիտ մզիմեմ դգոմարեով բաշիա գուրջանելի կալվոտոնի ռոմլմած ներույլոբիս նիա դագզ է ինսուլտի միիղո։ Թելովշիկի Հալովիս մզգավսատը ստիկիամ սիղնաղիս ռայոնից դա ազարալա, դաբաց նորշի աղմոշենեպլիս կուշազեմ դգար կորպուս սախուրավիմ թլիանատ մոսուրադա իկոյմ դգար ավտոմոբիլ ստայեցար ու մոլշից որի ադամիանի իմ ոպեպոդա, ինց Ադգիլոպրիովի ամբովերոմ վենախ է բիտախ է խիլիս բաղեպի իսի ադազիան է բուլիրոմ պրամտենի մեծ ուզ կամալ ու բաշի մոսավոլ սպեղար մի իղեպեն։ Նամբիլատ ուազի ալարգամուտգով սագվա սամումովիլ, Դազարալ է բուլ ռեգիոնշի դղես մթավրոբի սագանգելոս խդոմած գայի մարդա։ Պրեզիդենտ իսկատեց ոտիլաբիտ աղդգենից սամուշավոյպս վանոմերաբիշուլիպ իրադադուխը մձղանելևց։ Կարդա ամիսա Միխել Սակ աշվումա Նոմիս դեպիցենտրի արիս թելավիս դա գուրջի արմիս ռայոնի, ամիտոն չուն էպա թյութորի չոտանգանի գադիս ու շուալոտ ադգիլերձ էր, աս ադգիլերձ է գավեցնոտ, դաղգեգմոտ։ Ախեջի զարլս ջերկի դեվի թուլիան, կացմենդից Սամուշավեպշի Սամանշոլո Սամսախուրիս թանապշոնլեպտան էրցած ճարիս կացեպի դա ադգիլոպրիույի մոսախլով բամոնած իլովեն, կախետիս մտխորովլեպի ամբովենոմ զգավսի մաշտաբիստ Կախեց պիրդապիր է թրշի ուղթաց, ստիկի զոյն դան թե ալավեր դաշուլի սավրովս թե առախտեպա դղիս բոլոս կախեցի աղդգատուարը էլեկտրոներգի իսադա ծղիս միծոտեպա ստիկի դազարալ է բուլեպիստույս։ Մոգեսանլեպի նացիա, գավանդել մաստիկի ամ գուրջանի սատելավիս մունիցիպալիտետեպիս աթեղուլովի ծոպել սակմավոտ նիշնոլովանի զարալի միաղենա, որմոց ուտիան մաց իմամ ռոմոսաստան զլիերի սետպադա կարիշխալի երդվոդա առամետ բազիսա դա խեխիլիս նարգավեպի սամումավոլով դա ծրամդենի մեծլիս կանմավոլով բաշի մոսավլիանովիսպիս աղարգամոյի խենեբա։ Հես մտել դղիս կանմավոլով բաշի գուրջանիսա դա թելավիս մունիցիպալիտետիս մոսախլեովա Կլիանդ գամոսուլի ամցխովրիդան ինպրաստուկտուրա թելավսը դա միս մինդեպար է սոպլևշի, դանգրեուլի ակ զեբի դա խիդեպի, աթեուլովի ծացխորվոլ սախ սախտիլի ակ սախուրավի, դագլեջիլի ասլովանի խեպի, դա ռոգործ չոնդույս արիս
ხალხისგან, მაგრამ ამ დრომდე ვერ ხერხდება მოსახლეობას მიეწოდოს წყალი და ასევე ბუნებრივი გაზი. სწორედ ამ მიზეზით თელავში სასიცოცხლო მნიშვნელობის ობიექტები შეფერხებით მუშაობს, როგორიც არის პური საცხოვრები და თონეები. აქ მოსახლეობის რიგი ბოლო რამდენიმე საათის განმავლობაში განუწყვეტლად იზრდება. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ დაზარალებული მოსახლეობის სინქრონები. აი, თუდი ამინდები რომ წამოვიდა, დენი არ არის, გაზი არ არის, აბა. გახცეულია სტოლები, ხაზები არ არის. ამას ხო აღდგენა უნდა რა, ამას ხო დრო უნდა და ამა თავისებურად აღდგენას იქნება და ყველაფერი ჩადგება ისე თავის ნორმალურ მდგომარეობაში. ერთი დღის მარაგი ხმაგია, სულ 2 და 3 დღის მარაგი დაიმარა გუფური. სერავში ჩვენ შეძლებს თაგვარ ცდილობს რომ გასცეს ბევრი პური. წარმომარაგება როგორია, როგორც იგი შეძლებს? ანკი შეძლებული და ტრანსპორტით მოხდა იმის მომარაგება. ტრანსპორტით. იქიასთან დაკავშირებით დღეს თელავში საგანგებო მთავრობის ხდომაც გაიმართა. ქვეყნის პირველი პირისგან მიიღეს მინისტრებმა დავალება, რომ ყველა მათგანი უშუალოდ გაეცნოს ადგილზე სოფელში მიმდინარე პრობლემებს და დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდნენ. ამ დრომდე რეგიონში რჩება ვანო მერაბიშვილი, პრემიერ-მინისტრის ცოტახნის წინ გურჯაანის რაიონის სოფელ ვაჩნაძიანში დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა. ერთ-ერთ ოჯახში სტუმრობისას პრემიერმა განაცხადა, რომ დაზარალებული მოსახლეობა სამ კატეგორია დაიყოფა და ყველა მათგანი შესაბამის კომპენსაციას მიიღებს. თუ რა სახის დახმარებას პირდება ხელისუფლება დაზარალებულ მაცხოვრებლებს, ამას ჩვენ პირდაპირ ეთერში მოვისმენთ. ყველა ესწოდინება რა ტიპის კომპენსაციას, რა ტიპის სასურსათო დახმარებას, რა ტიპის საკმეტო დახმარებას და რა ტიპის ტექნიკურ დახმარებას მიიღებს. თითოეული სოფელი, თითოეული ლეხი, თითოეული ქალაქის მაცხოვრებელი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენი მეძი გვაქვს. დიდი მადლობა მოგწანეთ. დიდი მადლობა დაიწყეს. რამდენიმე დღეში გაირკვევა სტიქიისგან მიყენებული ზარალის ოდენობა, თუმცა მისი მასშტაბებიდან გამომდინარე, სავარაუდოდ რამდენიმე ათეულ მილიონ ლარს გადააჭარბებს. ეს იყო პირდაპირი ჩართვა გურჯაანიდან, ჩვენი კახეთის ბიუროს ჟურნალისტი თეა ალავერდაშვილი საუბრობდა სტიქიის ზონიდან.